არ მითხრა რომ ცხოვრების რა მეტაპზე გინანია რომ ეს პროფესია აირჩიე. არა, პროფესიასთან დაკავშირებით პირიქით, პროფესიას რომ მიემატოს რამე, რომ უფრო საინტერესო და ღრმა გახდეს, უნდა ძალიან ბევრი იმუშაო და სულ უნდა მუშაობდე, ეგეთი ყოფილა. Ну, საერთოდ ყველა პროფესია ეგრეა და ეს განსაკუთრებით, იმიტომ რომ დრო მიდის, თითქოს წინახარ ამას უყურებენ, მოდასაც ქმნიან გარკვეულ წილად ხო, რაღაცა შენ თავზე იღებ რაღაც იმას. ყველაფერს არ უნდა ამბობდე, იმიტომ რომ მე ვიღაცა ამას სხვანაირად გამოიყენებს ან არასწორად მიხვდება, რა ვიცი. მოკლედ, უნდა აკონტროლო შენი თავი და უნდა განვითარდე რა.